მოგესალმებით უყველას, მე არის თემურ გვარაძე. Მე ისე დაგიბრუნდით, როგორც ხედავთ, ამ პრემიერში ლაპარაკს და მომკალებთან კამერასთან, მიკროფონთან მივეჩვია ცოტა ლაპარაკს, მაგრამ კამერას უცხო ბაზარი. მოკლედ რა ხდება ეს? Რა ხდება და როგორც იქნა გადავწყვეტით 1000 subscribers თქვენი დახმარებით, უღმეს მადლობას მოგახსენებთ ბატონო. როგორც შეგვირდით, თუ გადავწყვეტით 1000 subscribers, აუცილებლად გავათამაშებდი კრისტალებს. Და ასეც იქნება. ყოლე, გავათამაშებს კრისტალებს სტადიონზე, ანუ კონკურსს ჩავატარებ სტადიონზე, სადაც იქნება რბოლა, კონკა, რეისი, რაღაცნაირად ის და არტი, თქვენ შეგიძლიათ თამაში მონაწილეობის მიღება. ამისთვის საჭიროა, რომ შემოხვიდეთ ჩვენთან Facebook-ის გვერდზე, თუ არ იცით ჯერ კიდე როგორ იპოვოთ ჩემს YouTube channel-ზე Facebook-ის, ჩემი Facebook-ის ლინკი, ასე ვთქვათ. აკეთ დავდებ სურათს დახლებით და ნახავთ აქ პატარა იკონი არის Facebook-ის და აწერია Facebook fan page თუ რაღაცა და იქ შემოხვალ. გაწევრიანდებით და ხვალე დღის განმავლობაში ყველაფერს დაწვრილებით ინფორმაციას დავდებ, რომელიც ადრე იქნება რაღაცა რა როგორ იქნება რა დაგჭირდება. რანგებთან დაკავშირებით მგონი მაიორის შექმნა შემიძლია მინიმუმ და მაქსიმუმ გენუსი. ანუ კომენტარებში ვიღაცა მითხრა ეს რა გენუსი არაო, გენერალ სიმუსია, გენუსია. I don't care. რაც შეეხება პატარა რანგებთან, პატარა რანგების კონკურსს რა, ასე ვთქვათ, მაგას გავაკეთებ მაშინ, როცა გადავწდებით Facebook-ის 1000 წერტილს. იქ უკვე სხვა რაღაცა იქნება, იქ იქნება უფრო ან რაღაც სურათის გაკეთება, ან რაღაც პატარა პარკურის გაკეთება. ესე მაგ გეგმაში, მაგრამ ნუ ჯერჯერობით არა მაქვს უბრალოდ დაგეგმილი, რას როგორ გავაკეთებ რა. დღეს აგერ ჩავხედე ვიდეოს, გარაჟის ვიდეო რა დავდებ რა კაჩკები. რემოსა დაიკარგე 5 დღე Let's Play არ გადაგიღია და გამოცდები მქონდა Let's Play-ის ვერ მოვიცალე სამწუხაროდ, მაგრამ ცოცხალი ვარ, არ მოკვდარ ვარ. მაგიტო არ გადამიღია Let's Play. ასევე გვიახლოვდება 20-მიანს Let's Play, რომელიც იქნება თქვენთან, მეგობრებთან, ანუ Facebook-ზე ისე დაიდება ლინკი, იქ არაფერი არ გათამაშდება, მაგრამ Let's Play-ში გამოჩნდება თავცილება. რა ვიცი, მეტი აქ მე სათქმელი არ მაქვს არაფერი, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა იმისთვის, რომ მეხმარებით და ნელ-ნელა იზრდება ჩვენი ჩანალი. ჩვენსაც ვეძახი, იმიტომ რომ მარტო მე თქვენს გარეშე მე აქვს ვერ გავაკეთებდი. დიდი მადლობა დახმარებისთვის, გააგრძელეთ ისევ აქტიურობა კომენტარებში. მეტი მე სათქმელი აქ არაფერი მაქვს. ეს იყო თემურ გვარძე, კარგად ბრძანდებოდეთ.